დილამში თობის მეგობარნო, შეთანხმები სამე ბრდილის 5-ზე ვიღვიძებ. სასტუმროსთან მომაკითხა მინივენმა და მიმიყვანა ავტობუსთან, სადაც ტურის დანარჩენ წევრებს შეუერთდი და გეზი ავიღეთ ჩრდილოეთ კორეის საზღვრისკენ. დაახლოებით 1 საათში მივედით მოსაცდელ ზონაში. ცივა, თან მაგრად. ხანგე ჩუსეო. ოკეი. კორიდორი მეგობარნო. საზღვრული ცოტას წავიხედავთ. ტკბილი რატო ავიღე? ჰეორი კამჩა ხანგე ჩუსეო. გასამიდა. ცნობილი კარტოფილის ტორნადო. რო შეხედავ ისე ჩანს თითქოს აი კნაწაკნუცი უნდა გქონდეს რა ჩიფსები ვიტყვი. მაგრამ შეიძლება ისეთი რბილია. შაქრის პუდრა თუ რა შემოვლა. მეგობარო გამოვიხედე თვალებით. ძალიან ცივა. აი გარეთ ცივა სასტიკად. უი ხო. ჩემი ის მოიხსენი გიფსი, იმიტომ რომ აღწერაში ეწერა რომ სასიარულო არის, ამიტომო თუ ცოტა მოსპორტულო ტიპი არა ხართო და გეზარება თუ სიარულიო, არ გირჩევ თუ ამ ტურსო და შეხოვებით ხორცა მომიტოდი მომიხსენი. ყოველდღიურად ვიზიტორების რაოდენობა განსაზღვრულია, ამიტომ ვინც პირველი მოაწევს ბილეთების ყიდვას, მას გაუმართლებს იყო შემთხვევები, როდესაც ადამიანები მოვიდნენ, თუმცა უკან გამოვნება მოუწიათ აქედან. ამიტომ ტუროპერატორები ჩვენიც მაგალითად აი ასე რიქში დგანან, ნახეთ რამდენი სკამი არის, რამდენი ადამიანი დგას რიქში. სანამ ველოდებით გაგვიმართლებს თუ არა, მცირე გამოფენას ვათვალიერებთ. ამის შემდეგ ჩვენი გიდი კორეის ორად გაყოფის ისტორიას გვიყვება. 1950 25th June. We South Korea, 4 a.m. Sunday. Why he chose the Sunday 4 a.m.? Soja day off. This area, the famous to soybean and rice and ginseng. შემდეგ გარე ტერიტორიის და თემატური პარკის დასათვალიერებლად გავდივართ. ანუ თუ ეს მიჩრდილოსთან შეერთებიან ამზარს დარეკავენ როგორც მშვიდობის სიმბოლოს. This red line is MDR military demarcation line, North Korea, South Korea. We are going to go here. The third tunnel and Tora Observatory and Unification Village souvenir shop. You are going to walk down this tunnel to the North Korea. Then you will be here only 170 meters from North Korea in TMZ. 150 people living inside the TMZ village. They are living now the very dangerous place. So they have two benefits. Military service is mandatory in Korea, but they don't need to go to military service. Also, tax free. They don't need to pay tax. From here, Pyongyang, distance about 220 kilometers. Yeah. But by car, 3 hours. During Japanese colonial rule, they took many teenager girls and women forced into sexual slavery. Not only the Korea. Yeah. The China and Philippines, the who occupied by the Japan during the World War II. But problem is, Japan denied about this history. They are having the demonstration in front of Japan embassy every Wednesday still. Yeah. Because yes, yeah, still Korea and Japan, yeah, we have some issue. This bridge has a name. Freedom Bridge, yes. They built this bridge temporarily to trade the prisoner of war. When they came back here, they shout, freedom, freedom. So the name is the Freedom Bridge. ეს მატარებელი დეკორაცია არ არის, ეს არის კორეის ომის ნამდვილი მტკიცებულება, ნამდვილი ისტორიებით და 1000-მდე ნამდვილი ნატყვიარით. ჩვენ გასვლის იწყება. როგორც იქნა ჩვენი გასვლის დროც მოვიდა და გამშვები პუნქტისკენ დავიწარით.
ეხა გავდივართ პასპორტის კონტროლს. ეს კაცები ამოდიან ავტობუსში და გვიმოწვევენ, რა თქმა უნდა, გადაღება არ შეიძლება. ზასვა გრძელებს და მსოფლიოს ერთადერთ დემილიტარიზებულ ზონაში შევდივართ. ირგვლივ ყველაფერი ბარიკადებსა და მავთულ ხალხებს შემოქცეული. მიმდებარე ტერიტორია ბოლომდე შესწავლილი არ არის, ამიტომ დანაღმული ზონების გამო მარშრუტიდან გადახვევა სასტიკად აკრძალულია. თუთების მოკვლა არ გინდათ, რა თქმა უნდა. ხოდა ზუსტად აი ამ გვირაბში უნდა ჩავიდეთ დღეს. So you have to walk down this tunnel for 358 meters. Sorry. This is very steep. So when you way back to it's gonna be exercise. მეკობარ ნუ ხვდები რომ ჩემ ფეხს კარგი დღე არ დაადგება, მაგრამ ამ შანს ხელიდან ვერავითარ შემთხვევაში ვერ გაუშვებდი. შეგნით გადაღება არ შეიძლება, ამიტომ ჩვენს ნივთებს შესასვლელში ვტოვებთ და მალე მოვალ მეკობარნო. ესეც ჩვენი გვირაბი. შესასვლელში ყველა ჩაფხუც ვიხურავთ და თავქვე მიუყვებით 358 მეტრიან ფართო კაპიტალურად მოწყობილ გვირაბს, რომელიც სამხრეთის მხარემ გააკეთა ჩრდილოეთის გვირაბთან დასაკავშირებლად. ჩავდივართ მიწისქვეშ 73 მეტრის სიღრმეზე. ჩრდილოეთ კორეელების მიერ გათხრილი გვირაბი ვიწრო და არათანაბარი სიმაღლისაა და მაღალი თუ ხართ აუცილებლად წელში მოხრილი სიარული მოგიწევთ. მეგობარ ნო, მე კიდევ ჩემი სიდაბლე ისე ამივარდა თავში, რომ წელში გაჭიმული დავდიოდი, სანამ რამდენიმეჯერ არ ავახალე თავი, მაგრამ არ იდარდოთ ჩაფხუტი მეხურა. ხოდა მოკლედ აი ასე წელში მოხრილებმა გავიარეთ კიდევ 265 მეტრი. ხოდა იცით რა დაგხვდა გვირაბის ბოლოს? სინათლე. რა თქმა უნდა, ეს სინათლე არ არის. აღმოჩნდა, რომ სამხრეთის მხარემ სპეციალური განათებები დაამონტაჟა, რომელიც მართლა ძალიან გავს მზის სხივებს და ასევე დაამონტაჟეს სათვალთვალო ვიდეო კამერები. მე ამ გვირაბში ამოაშენეს სამი ბეტონის კედელი, მაგრამ კედელში არის გამოჭრილი პატარა ფანჯარა, რომლიდანაც მაინც შეგიძლია რომ მეორე მხარეს გაიხედო. როგორც კიდმა მომიყვა, ამ გვირაბის დიდი ნაწილი ხელით არის გათხრილი. შემდეგი გაჩერებაა ობსერვატორია. მოწმენდილი ამიდი არ იყო, მაგრამ ბინოკლით მაინც დავინახეთ ჩრდილოეთ კორეელები, რომელიც ველოსიპედით დადიოდნენ ქუჩებში. კარგად თუ დააკვირდებით მეგობარნო, აი აქ თქვენ შეამჩნევთ. კედან სულ რაღაც 2 კილომეტრში უკვე ჩანს ჩრდილოეთ კორეის ტერიტორია, მისი დასახლებებით, პატარა სოფლებით, რომელიც საზღვართან ახლოს არის და აქ არის მთავარი ერთი პატარა სოფელი ქიჯონგდონგ, რომლის ცენტრში დაღმართული არის უზარმაზარი დროშა და აქ საინტერესო ამბავი რა არის, თურმე სამხრეთ კორეის მხარემ აღმართა დროშა 60 მეტრის სიმაღლეზე, რის შემდეგაც ჩრდილოეთ კორეამ აღმართა დროშა 80 მეტრის სიმაღლეზე, შემდეგ სამხრეთ კორეამ ეს სიმაღლე გაზარდა 100 მეტრამდე და ბოლოს ჩრდილოეთ კორეამ საკუთარი დროშა აწია 160 მეტრამდე, ანუ ამჯერად დროშის სიმაღლით, დროშის განთავსების სიმაღლით ჩრდილოეთ კორეა იგებს შეჯიბრს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოდესმე დემოკრატიაშიც გაიჯიბრებიან ერთმანეთს. ტურის დასრულებამდე ვჩერდებით საზღვისპირა სოფელში, ცნობილი სოიოს მარცვლების ნაყინის დასაგემოვნებლად, რომელსაც სხვაგან ვერსად ვერ გასინჯავ. აი ეს თუ ჰანგეჩსეო. კოპა. აი, ნენე. ალმაიო? საჩო. შევინ ლატე ჰა. ესეც ჩვენი სოიოს მარცვლების ნაყინი. გემრიელი არის, გემო აქვს. ძალიან გემრიელი იყო. ფეხი მტკივა მაგრად. კიდევ კარგი რომ დავამთავრეთ უკვე და ეხა წავალთ სეულისკენ. მაგრად. სამწუხაროდ ეს ცნობილი საზღვარი ვერ ვნახეთ, რადგან როგორც გითხრეს, კორონების შემდეგ ტურისტებისთვის დაკეტილია. ტურის დასრულების შემდეგ ავტობუსით ისევ სეულის ცენტრში დაგვაბრუნეს. თუ ამ ტურით დაინტერესებული ხართ, რამდენიმე დღით ადრე მაინც უნდა დაჯავშნოთ ბილეთი და ეს ტური საშუალოდ 60 დოლარი დაგიჭირდებათ. ჩრდილოეთ კორეა ვახსენეთ და მის ლიდერს ყველა ცნობთ ხომ? უმრავლესობა მოიხსენებს მას, მათ შორის მედია,
როგორც კიმ ჩენინი, თუმცა მის სახელი არ არის კიმ ჩენინი. კორეული სწავლა სანამ დავიწყებდი მეც მასე მეგონა, თუმცა მისი სახელი ჟღერს კიმ ჩონგუნ. კიმ ჩონგუნ. და როგორ გადაიქცა კიმ ჩონგუნი კიმ ჩენინად? არ ვიცი.